მოგეს ამობით მეგობრებო, მე ვარ ეკა ჯოლოგვა, ეს არის სახელოსნო ეკო ხელნაკეთი, სადაც პატარ-პატარა მცირე მასტერ კლასებს ვდებთ სხვადასხვა მიმართულებით ხელსაქმის. დღეს ვისაუბრებ თავისუფალ ქარგვაზე საკერავი მანქანით. იმისათვის რომ ვქარგოთ ძალიან მცირე დროში დიდი რაოდენობით, აუცილებელი არის საკარგავი მანქანის ქონა. რა თქმა უნდა, ეს ფუფუნებისაგანია და ყოველ ჩვენგანს არ შეუძლია თავს ამის უფლება მისცეს. იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს ქარგვა, თუ თქვენ გაქვთ სახლში საკერავი მანქანა, მისი გადაწყობით, პატარ-პატარა ტექნიკების გამოყენებით შეიძლება საკერავი მანქანით ვქარგოთ ისე, რომ ეს აბსოლუტურად არ განსხვავდებოდეს საკარგავი მანქანით ნაკარგისგან. რა თქმა უნდა, ყველაფერი დროსთან ერთად მოვა, გამოცდილებას გულისხმობ, ხელი უფრო დაგიხვეწებათ საწყის ეტაპზე, უნდა ვიმუშაოთ ნელი რეჟიმით ქარგვის, მოკლედ ყველაფერს ნაბიჯ-ნაბიჯ აგიხსნით. იმისთვის, რომ ქარგოთ საკერავი მანქანით, პირველ რიგში მოდი გვჭირდება საკერავი მანქანა, ნებისმიერი მოდელი, ძველი ჩვენი მშობლების დროინდელი მანქანებიდან დაწყებული ულტრა თანამედროვე საკერავი მანქანებით დასრულებული. აუცილებელია, რომ ვქარგოთ საკარგავი ძაბვებით იმისთვის, რომ ვიზუალი ჩვენი ნაკარგისა იყოს ლამაზი. ჩვეულებრივი საკარგავი ძაფი მადეირას ბრენდის ავერჩია, რომელიც არის 40 ნომერი. საკარგავი ძაფების ნომერი არის 40. ნებისმიერ პოლიესტერი აბრეშუმს არ გირჩევთ, თუ გაქვთ შემოინახეთ, იმიტომ რომ ძვირფასია და ძალიან იშვიათად იშოვება. ქარგა, ეს არის ჩვეულებრივი ქარგა, რომელიც ნებისმიერ ხელსაქმის მაღაზიაში, საქსოვი საკარგავი ძაფების მაღაზიაში იყიდება. მაკრატელი, საკარგავი მანქანისათვის განკუთვნილი ნემსები. ეს არის ნომერი 90-14. როდესაც ცხელ წულზე გსურთ მოქარგვა, ვინაიდან გოგოებმა სწორედ წულთან დაკავშირებით მომწერეს და აინტერესებს წულზე როგორ ქარგონ, რაც შეიძლება ცხელ ტექსტილზე, თხელი ტექსტილისთვის განკუთვნილი ნემსები უნდა გამოიყენოთ. შეგიძლიათ სპეციალური ქუსლი მოიპოვოთ, შეიძინოთ. ეს არის თავისუფალი ქარგვისთვის ქუსლი, ოღონდ საკერავი მანქანის. თუმცა ჩემივე გამოცდილებით გეტყვით, რომ აბსოლუტურად არ არის აუცილებელი ქონდეთ ეს ქუსლი. ამ შემთხვევაში ჩემ საკერავ მანქანას აი კბილანების ჩასაწევი ღილაკი არ გააჩნია და ამიტომაც მოყვება ესეთი სპეციალური პლასტმასის ფირი, რომელიც მაგრდება ზემოდან, რომ დაფაროს ეს ტექსტილის გასაწევი კბილანები, რომელიც კერვის პროცესში სწორედ ამიზანს ემსახურება, რომ არ გაჩერდეს ერთ ადგილას ტექსტილი და წავიდეს წინ. ხოლო თქვენ შემთხვევაში, თქვენს არ ვიცი რა მოდელი გაქნება, თუ კითხვები გაგიჩნდებათ ამასთან დაკავშირებით, მომწერეთ მანქანის მოდელი კომენტარებში და მე გიპასუხებთ როგორ ქნათ. ზოგიერთ მანქანას სწორედ ესეთი ფერი მოყვება, ზოგიერთ მანქანას კი უბრალოდ ღილაკი აქვს, რომელსაც დაჭერთ და ეს კბილანები დაბლა ჩაიწევს. რა თქმა უნდა, დაგჭირდებათ ტექსტილი, ნებისმიერი, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ტექსტილი ქარგაში უნდა იყოს კარგად გადაჭიმული. ჩვეულებრივი ქარგვის დროს ვამაგრებთ ისე, რომ ნაჭერი ტექსტილი იყურება ესე ზემოდან. როცა მანქანით ვქარგავთ, პირიქით ტექსტილი უნდა ჩავიდეს აი ესე დაბლა. კარგად გადავჭიმოთ ტექსტილი ქარგაში, იმისთვის რომ ქარგვის პროცესში ძაფმა არ იმოძრაოს. ნახეთ, ესეთი ხმა უნდა გამოსცეს. ჩემი საკერავი მანქანა არის ძალიან ძველი მოდელი, Toyota-ს ბრენდის, ძალიან ბევრი იმუშავა მადლობა მას ამისთვის. მის თქმა მინდა, რომ ნებისმიერი მანქანა გამოდგება იმისთვის, რომ თქვენ ქარგოთ. პირველი მოქმედება, რაც უნდა შევასრულოთ, აი ეს ქუსლი უნდა მოხსნათ, იმიტომ რომ თავისუფალი ქარგვის რეჟიმში არ დაგვჭირდება. საკერავი ნემსი უნდა შევცვალოთ საკარგავი ნემსით. ერთ-ერთი საიდუმლო ხარისხიანი მანქანის ნაკარგობის არის ის, რომ საკარგავი ნემსებით ქარგოთ და საკარგავი ძაფებით. აი ჩემ შემთხვევაში აი ეს კბილანები, რომელიც გააჩნია მანქანას, არ ჩადის დაბლა, ამიტომაც ფირი, რომელიც მაგრდება იმისთვის, რომ ქარგვის პროცესში კბილანებმა ხელი არ შეგვიშალოს. უნდა გითხრათ, რომ აუცილებელია იგივე ძაფი იყოს მოთავსებული დაბლა მაქოში. მაქოს ძაფი ოდნავ დაჭიმულად უნდა მოდიოდეს, ხოლო ზედა ძაფი უფრო თავისუფლად. ჩემ შემთხვევაში ზედა ძაფის დაჭიმულობას მივუთითებ 3 ნომერს. მიუხედავად იმისა, რომ ქუსლი არ აქვს ამჯერად ჩვენს მანქანას, ჩვენ ქუსლის ღერც მაინც დაბლავ ხრით.
პირველი გვირისტი აუცილებლად უნდა ანუ ქვედა ძაფი უნდა ამოვიღოთ ზემოთ. Ნახეთ. Და რას ვაკეთებთ? Აუცილებლად ზუსტად იგივე ადგილას საიდანაც ამოდის ძაფი რამდენიმე გვირისტს ვაკეთებთ. Ანუ ერთგვარ ძაფის ჩამაგრებას ვახდეთ. Ამის შემდეგ იწყება ჩვეულებრივი თავისუფალი ქარგვის პროცესი. Ძალიან ბევრ ფორუმზე მინახავს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სასურველია ზიგზაგისებურად ქარგო, თუმცა მე ნებისმიერი მიმართულებით ვმუშაობრო, ცო ქარგავ და არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით არ შემქმნია. სასიამოვნო ფაქტი ის არის ამ შემთხვევაში, რომ თქვენ შეგიძლიათ დიდი ზომის ნაკარგობები, ანუ ასე ნაწილ-ნაწილ ჩაამაგრებთ ქარგაში. ეს ძალიან პატარაა, უფრო დიდი ქარგად შეგიძლიათ გამოიყენოთ და აბსურდოდ თავისუფალი ხართ მოძრაობებში. პირველ რიგში თავიდან იცოდეთ, რომ ხელი უნდა გაგეწაფოთ, ამიტომ ზუსტად თქვენს კონტურზე მოხვედრა გვირისტისა გაგიჭირდებათ, თუმცა ხშირი მუშაობის შედეგად ეს ძალიან ადვილად დახელოვნდებით. Ეცადეთ, რომ როდესაც ქარგავთ, თქვენი ხელის გადაადგილება და გვირისტის ჩასვლა ამოსვლის ტემპი იყოს სინქრონული, რადგან სწორედ ამაზე არის დამოკიდებული, რამდენად ერთი ზომის გვირისტები გექნებათ ნაკარგობაზე. თუმცა ესეც დროს და გამოცდილებას მოაქვს. არ შეგეშინდეთ, თუ სწორმასწორო გამოვა საწყის ეტაპზე, ეს ადვილად დახელოვნდებით ამ მიმართულებით. Ეს არის კონტურის გავლის პროცესი, თუმცა ახლა სინჯო ჩვენ შევსება. ახლა გამოვიყენოთ ზიგზაგის ფუნქცია და გავაკეთოთ ესეთი ზიგზაგის გვირისტები. მე მეცხრე ნომერს გამოვიყენებ ჩემი საქარგავი მანქანისა და თხელ ზიგზაგს გავავლებ. ხელიც ჯობია იმისთვის, რომ ადვილად აღქმადი იყოს თქვენთვის კამერიდან. ეს არის ძალიან კარგი ფუნქცია იმისთვის, რომ მაგალითად წარწერები, ასოები გააკეთოთ და რომელიც იქნება რელიეფური და დაამშვენებს ნებისმიერ ნამუშევარს, რომელიც იქნება თქვენს მიერ შეკერილი და ასე შემდეგ. მოკლედ სულ ეს იყო, ესე იგი რამდენიმე ნიუანსი და ჩვეულებრივ თავისუფალი ქარგვა საქარგავი მანქანის გარეშეც არის შესაძლებელი. უკანა მხარეს გიჩვენებთ მე იმისთვის, რომ თქვენ მიხვდეთ რამდენად სწორად არის ყველაფერი. ნახეთ, უკანაც აბსოლუტურად სუფთაა, არანაირი ზედა ძაფი არ არის ამოსული. და წინა მხარეს კარგავთ ჩვენივე გემოვნებით.
Maschine, die das heißt, wenn du kurz kiesig knebst, da dann die Textilse, es Prozesse ganz leicht wieder durch knebst, musst du auch die Lidern bitte tauchen, dann mir kommt bitte kurz eskiz. Madlo, bakula da bist du eskiz, ich habe es auch schon vorher schon mal mit einem Kommentar abgeschrieben, dass du bitte alleinstrafe da operativ wird gepasst.